შეიძლება რა მე მგონი შეიძლება დავიწყო ხო ეხა საკითხი ეხება ვადის გადაწევას ხო უსმენ ძალიან ბევრი კრიტიკული ესეთი პოზიციები გამოითქვა საკმაოდ აზრიანიც კი რომ იყოს ვითარებასთან შესაბამისობაში და მართლაც რომ ისეთი ვითარება იყოს ჩვენს გარშემო რომ სიფრთხილის გამოჩენა არ იყოს საჭირო იგივე ჩვენ მეზობლებთან რომ იყოს ნორმალური მდგომარეობა რაც ერთით ახლა ეს ასოფხეთში რო თქვათ რომ იქ უკეთესი მდგომარეობა აზერბაიჯანში არა უშავს რა რუსეთში საერთოდ გენიალურად არის და ჩვენთანაც ნორმალურია და რას ვიკლავთ თავს რატო ვძალადობთ რებს ვიგონებთ მაშინ შეიძლება რომ ამ კრიტიკულ რაღაც მოსაზრებებს კონდეს საფუძველი მაგრამ ნუ ჩვენ ვხედავთ რა სიტუაცია არის ამ რეგიონში და გამოვიყურებით მართლაც აი გამორჩეულად ყველასგან და ეს მოიტანა ამ სიფრთხილემ ჩემი აზრით და ახლაც თუ ამბობთ ჩვენ რომ ეს არის მტერი უხილავი მტერი რომელიც როდის დაგვესხმება თავს არ ვიცით მე მგონია რომ აქ უნდა სავსებით მარტივია რომ იარაღი და თოფი უნდა იყოს გატენილი და არა მერე დაიწყო დაუშვა ძებნა ტყვის ასე რომ ფიქრობ რომ თავის დაზღვევა ამ შემთხვევაში აუცილებელია მხოლოდ ერთი რამ ვერ გავიგე ბატონო დიმიტრი რატომ იანვრამდე და რატომ არა პანდემიის სწორედ სანამ პანდემიას ჯანდაცვა სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია თავშოთ არ გააუქმებს და არ იტყვის რომ დაასრულდა და წერტილი და რატომ იანვრამდე და რატომ 3 თვით და 4 თვით მე მგონი გაცილებით ლოგიკურია რომ ამ შემთხვევაში ჩვენ კონდეს დაზღვევის მიზნით და იმის გამო რომ მართლაც ვიყოთ სიფრთხილეში რომ ეს გაგრძელდეს სწორედ პანდემიის მდგომარეობამდე მგონია ეს იქნება გაცილებით თუ უპრიანი იმიტომ რომ შეიძლება ადრეც მორჩეს ორ თვეში შეიძლება საერთოდ გაქრეს და იანვრამდე რატო უნდა იყოს დარჩენილი ან და პირიქით დაუშვათ ამიტომ ვფიქრობ რომ ლოგიკური იქნებოდა ასე და დანარჩენი ახლა საარჩევნო რეჟიმია გასაგებია იქ ალბათ ხართუნას რაღაც სხვა პრობლემები აწუხებს სხვა პრობლემებია ვერ გაუგია ბევრი რამე ეს ყველაფერი გასაგებია მაგრამ ეს ვირუსი ერთი რამეც უნდა გავიგოთ რომ თუ აფეთქდა პარტიებსაც წაიღებს გასულებინეთ პარტიებსაც წაიღებს პოლიტიკასაც წაიღებს და მერე ძალიან გვიან იქნება ქალბატონო ხათუნა თიცზე კბენანი ცალკეული დეპუტატები ქალბატონი ხათუნა გოგოლიშვილი შემდეგ ბატონი ზურაბ ჭიაბერაშვილი ფრაქციით მაშინ პარტნიორჩილ სიმართლე გითხრათ როდესაც მაისში ვიხილავდით ამ კანონს მაშინ გახსოვთ რომ ჩანაწერი იყო უვადოდ და მერე გამოვიდა ბატონი ირაკლი კობახიძე და აი მისი ციტატა ეხლაც მახსოვს კენჭის ყვის წინ თქვენ რო ჩაურთეთ მიკროფონი თქვა რომ ყოველგვარი კითხვის ნიშანი ანტიკონსტიტუციურობასთან დაკავშირებით რომ მოიხსნასო გთავაზობთო ესეთ ვარიანტს რომ ვადით იყოსო და მერე შევთანხმდებით რა ვადით ჯანდა და ბატონმა დიმიტრიმაც თავი დაუქნია მახსოვს კარგად ეს ხდება ჩემი უბედურება ჩემი მეხსიერებაში რა ვქნა და სიმართლე გითხრათ ვიფიქრე რომ ბატონმა ირაკლი 15 ივლისს იმიტომ თქვა რომ 15 ივლისამდე საკონსტიტუციო სასამართლოში გასაჩივრება ვერ მოესწრებოდა და მასაც ჰქონდა ეს კონსერნები კონსტიტუციურობასთან დაკავშირებით მაგრამ მე ზუსტად მესმის ახლა რა ხდება ალბათ ეხლაც იგივეს ფიქრობთ შეიძლება თქვენც ფიქრობთ რომ ანტიკონსტიტუციური შეიძლება სხვებიც ნუ ბატონ ირაკლი ფიქრობს ეჭვიარმეპარება მაგრამ საქმე იმაშია რომ ეხლა არის ის პერიოდი როდესაც თქვენ არ გადარდებთ არც პარლამენტის პრესტიჟი არც ქვეყნის პრესტიჟი არც საერთო მდგომარეობა ერთად რა თქმა უნდა ეხლა აქ დაგვამონათეთ რომ ხალხი არ ფიქრობ და ქალბატონმა სოფომ მორი ჯერზე ესე იგი სიძულვილი ანთხია აქ ამ დარბაზში ჩვენი მისამართეთ ეს ჩვეულება რო არ ექნა ის გამიკვირდებოდა მაგრამ საქმე რა შეეცით მე ხა გეტყვით რა ხდება ჩემო ძვირფასო კოლეგებო უმრავლესობინა ვერანაირად ამ კანონს სექტემბერში ვერ მიიღებდით იმიტომ რომ ხა აი ამ რიგარეშე პერიოდის განმავლობაში არის მოსწრების პერიოდი როცა ყველაფერი რაც კი გჭირდებათ უნდა მოასწროთ აი მაგალითად გჭირდებათ რომ
სულ საჭირო გახდება სადღაც რაღაცა შეზღუდვები ჩაირთოს, სხვადასხვა ახალი რეგულაციები იყოს. ისევე როგორც აი ერთ-ერთ მაგალითს მოგვყვან კონკურენციის კანონი რო შემოგაქვთ ბატონო არჩილს, ახალ სამეთვალყურეო საბჭოს რო ქმნით. ეს არის ეხლანდელი დეპუტატებისთვის დასაქმების მორიგის შესაძლებლობა და ალბათ კონკურსი გამოცხადება, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალ ხელფასია. რა თქმა უნდა, ამას ვერ მიიღებს სექტემბერში, იმიტომ რომ 31 აგვისტოს უკვე არის სიები ჩაბარებული ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ყველა ცოდინება ვინ არის მომავალ პარლამენტში, ვინ არა და როდესაც ბატონი ნუკრი ნახავდა რომ აღარ არის მომავალ საპარლამენტო სიაში, გამოვიდა და იტყვა რომ ეს რა საშინელებას იღებს, როგორ შეიძლება ასეთი ანტიკონსტიტუციური კანონის მიღება. ეს არის და ეს. ეხლა გაქვთ მოსწრების პერიოდი, აი ამ რიგარეშე შეხდომების განმავლობაში უნდა მიიღოთ ყველაფერი, რაც კი გჭირდებათ, იმიტომ რომ სექტემბერში ჩემზე უარესად შეწუხდებიან თქვენი უმრავლესობის წესები, წევრები იმ წესებით და ახალი რეგულაციებით, რომელიც შესაძლებელია რომ დაგჭირდეთ. და რა თქმა უნდა, თქვენ ბატონო არჩილ, გულისიყრმაში გაწუხებთ პარლამენტის პრესტიჟი, მაგრამ პარლამენტის პრესტიჟზე უფრო მაღლა დგას სავარძელი. ძალიან მინდა ახლა ჩემი ადგილიდან ჩამოვიდე ქალბატონო ხათუნა. ძალიან მინდა ჩემი ადგილიდან ჩამოვიდე ახლა და როგორც თანასწორ დეპუტატს ისე გიპასუხოთ, უბრალოდ ჩემს პოზიციას პატივცემ და თავისუფლებას არ მივცემ, რომ პასუხი გაგცეთ იმაზე, რაც თქვენმა მეხსიერებამ შეგახსენათ. ზუსტად 2 წუთში შემიძლია, რომ თქვენ თვითონვე თქვენივე პასუხები იქნება განსხვავებული, ვიდრე რასაც ახლა ამბობდით, უბრალოდ ჯობს ეს შემდეგ გავაკეთოთ ცალკე საუბრის დროს. ბატონი სერგი კაპანაძე არ არის დარბაზში, ბატონი გიაველსკი იქნება შემდეგი. დიდი მადლობა. აქ ახლა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელის განცხადება, კორონავირუსის პანდემია, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ძვინვარებს, გაუარესდება თოკი ქვეყნები მკაც ჯანდაცვის ზომებს არ მიიღება და ასე შემდეგ. ვრცელი სტატიაა, თოკი ძირითადი პრინციპები არ იქნება დაცული, მაშინ პანდემია მხოლოდ ერთი გზით წავა, ის გახდება უარესი, უარესი და უარესი. აი ეს არის შეფასება, რომელიც მეცნიერების კვლევებზეა დაყრდნობილი. გამაოცა მარიამ ჯაშის განცხადებამ, რომ ჩვენ თურმე ანტისახელმწიფოებრივად მოქმედებთ, მაშინ როცა სახელმწიფოს ვიცავთ. ან რა განცხადებებია, ან რა ლოგიკაა ის, რომ სექტემბერში თურმე ვიღაცეები სიაში ვინც არ იქნებიან, მხარს აღარ დაუჭერენ ამ კანონპროექტს. ერთადერთი ეს უსუსური ლოგიკა დარჩა იმისათვის, რათა გაამართლონ თავისი განცხადებები ჩვენმა ზოგიერთმა კოლეგამ. ყველაზე არ ვამბობ, რა საკვირველია. ან რა კონსტიტუციის დარღვევაზე გვესაუბრებიან? ძალიან სერიოზული კამათი შეიძლება იმაზე, რომ არსებობს თუ არ არსებობს სახელმწიფოს მართლაც მონდომება, რომ სკოლებში ვითარება გამოსწორდეს. კი ბატონო, ამაზე არგუმენტებიც არსებობს და დავად შეიძლება და ხარეთ შეიძლება დაუჭიროთ, ან წყალმომარაგების თემები უფრო სწრაფად უნდა მიდიოდეს, იმიტომ რომ კატასტროფა ელოდება მსოფლიოს, თუ კი ეს ზომები დროულად არ იქნება გატარებული. ან რომელი საპარლამენტო ზედამხედველობის შემცირებაზეა საუბარი? ვერ მოინელეს ის, რომ ორი კვირის განმავლობაში პრემიერ-მინისტრი მოვიდა პარლამენტში და კითხვებსაც დაუსმევდა ანგარიშის წარმოდგენასაც მოსთხო. რა პარლამენტი დამცირდა ამითი და როდის შეიძლება ლოგიკური დავარქვათ იმ განცხადებებს, რომლებიც ჰქონდათ აქ ზოგიერთ გამომსვლელს? გამორიცხულია პარლამენტის უფლებამოსილებების შემცირება იმასთან დაკავშირებით, თუ კი ჩვენ მთავრობას დავავალებთ, რომ გადაარჩინეთ საზოგადოება და ჩვენი მოსახლეობა, გადაარჩინეთ იმისაგან, რაც შეიძლება მთელ მსოფლიოს დაემართოს. არ არის მდგომარეობა კარგად. ყველამ კარგად ვიცით ეს ამბავი. რატომ არ აცხადებთ საგანგებო ვითარებას და საგანგებო ვითარების მდგომარეობაში შეიძლება ადამიანები შეზღუდოთ მხოლოდ ამ შემთხვევაში? არ არის ეს ასე? ძალიან საკამათოა ეს პრინციპიც, მაგრამ კამათი ნამდვილად ამ თემაზე რო გაგრძელებულიყო, უფრო ლოგიკური იქნებოდა. ის ლოგიკა, რომ ვიღაცა სექტემბერში ეწყინება, რომ სიაში ვერ მოხვდა, ეს არის არამარტო უსუსური, არამედ მავნებლური პოზიცია.
ასე რომ გადავარჩინოთ უნდა. დაასრულებინეთ. გადავარჩინოთ საზოგადოება, გადავარჩინოთ მოსახლეობა და არ შევქნათ ის პირობები, როდესაც ეკონომიკური პრობლემები ნამდვილად რომელიც არსებობს, გაცილებით უფრო ძიმე გახდეს იმის გამო, რომ ვერ აიტანს ელემენტარულად ჩვენი ჯანდაცვის სისტემა, თუ კი ეს პანდემია მომძლავრდა. აი, მერე ნახეთ თქვენ ეკონომიკური და სხვა პრობლემები. დიდი მადლობა. მადლობთ. მამუკა მდინარაძე. მადლობა, მოგესალმებით. მოკლედ აღარ შევალ ახლა სიღრმეებში და შინაარსში. უბრალოდ აძლევთ უნდა აღნიშნოს, რომ როდესაც ადამიანები რაღაც საკრიტიკებენ დეპუტატები განსაკუთრებით, ალბათ უნდა ქონდეთ ალტერნატიული ვარიანტი. მე მართლა ვერ მოვისმინე დღეს რას გთავაზობენ ჩვენი ოპონენტები, რა გავაკეთოთ. ანუ როცა ამბობდით, რომ კოვიდის მხარეს დადნენ, ნუ ოპონენტის ყველას არ ეხება, რა თქმა უნდა, არ იქნება ობიექტურ ასე რომ თქვა. როდესაც ამბობდით, რომ კოვიდის მხარეს ამბობდით, რომ კოვიდის მხარეს დადგნენ, ეს ძალიან წინდათ და შემდეგ რაღაც საპირისპირო ცოტა ისეთი შხამიანი კომენტარებიც ნახეთ. მაგრამ რეალობა ეს არის, იმიტომ რომ საპირისპირო ალტერნატიული უბრალოდ მოსაზრება არ მოგვისმენია. ერთადერთი ნუ თუ ძნელი ამის გაგება, რომ ერთადერთი მოტივაცია ვადის გადაწევის იმ კანონის, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, არის ის, რომ ელემენტარული მექანიზმი ქონდეს სახელმწიფოს და მთავრობას, რომ როგორც აქამდე ეფექტიანად წარმოართეთ სწორი მენეჯმენტით პროცესი, რომელთაც მართლა ვამაყობთ დღეს მთელი მსოფლიოს წინაშე. ეს შედეგი ხომ მოგწონს ყველას? ხო, ყველას გვაქვს ის მომენტი, ხვალ რომ სადღაც ჩავალთ ევროპაში მაგალითად, ვიტყვით რომ იმ ქვეყნიდან ვართ, რომელმაც ერთ-ერთმა პირველმა შეძლო რომ ეთქვა რომ მწვანე ზონა ვართ და ამ სიამაყის რეალური საფუძველი ხო გვაქვს? და რითი ხდება ეხა? საკარანტინო ზონა არ ქონდეს, გადაადგილების თავისუფლების ელემენტარული შეზღუდვის უფლება არ ქონდეს. ანუ ესენი ყველაფერი გადავდოთ გვერდზე და თუ კი რაიმე პატარა აფეთქებას გვექნება ამისთვის მხოლოდ გამოაცხადოთ საგანგებო მდგომარეობა. თუ რა უნდა გავაკეთოთ? აი, მართლა მაინტერესებს რა. როცა გამოხვალ თქვენ გამოსვლებში, იქნება ამაზე გვითხრათ ორი სიტყვა. რა გავაკეთოთ? აი, ძალიან მარტივად ყველასთვის გასაგებ ენაზე, ყველა მოქალაქის გასაგებ ენაზე საუბრობ, რაღაც სიღრმეებში ვარ შევიდეთ და სპეკულაციებს რო თავიდავანებოთ. რა უნდა გავაკეთოთ? არ გქონდეს არანაირი მექანიზმი. თუ მაგალითად ეს რომ მოხდეს სექტემბერში, იძულებულები გახდეთ რომ გამოაცხადოთ საგანგებო მდგომარეობა იმისათვის, რომ მერე გადაიდოს არჩევნები, მერე რაღაცა კიდე უბედურება დაგვიმართოს. არ ჩავატაროთ არჩევნები? აი, კითხავსო, გინდათ რიტორიკული და არ ვქვით ახლა ამ კითხავს და გინდათ რაციონალური. რეალურად გვიწევს რომ გქონდეს ელემენტარული შეზღუდვები საიმისოდ, რომ გქონდეთ COVID-19-თან ბრძოლის ელემენტარული იარაღი. არ ვითხოვთ ბომბებს და მძიმე არტილერიას, რაც საგანგებო მდგომარეობის დროს გამოიყენება, რა თქმა უნდა, გადატანით ალეგორიული მნიშვნელობით. ვითხოვთ ელემენტარულ შეზღუდვებზე გაგრძელებას. ამაზე ხო შეიძლება მართლა ჩამოვყალიბდეთ და თქვათ, რომ კი ბატონო, როგორც აქამდე არ გამოუყენებია მთავრობას ბოროტა და რა ვიცი დიქტატურას ანონსებით, არიქავ ეხავ ხო გახსოვთ წინაზე რას ამბობდნენ ესენი, რომ როგორც კი ეხა ამას ჩვენ მივიღებთ, ამ ქვეყანაში დამყარდება დიქტატურაო. სერიოზულად ლაპარაკობდნენ? იყო ასეთი ხალხი, ასეთი დეპუტატები აღმოჩნდა და დიქტატურა მყარდებოდა წინა შემთხვევაში. ახლა გრძელდება ეს დიქტატურა და ასეთი დიქტატურა გაგრძელდება, როგორც იყო. ამიტომ მე მგონი დიდი კამათის არ ჭირდება, რასაც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ. ჭირდება ამ ბრძოლაში ელემენტარული მექანიზმი და ეს ელემენტარული მექანიზმი, როგორც სწორად იყო აქამდე გამოყენებული, ისე გაგრძელდება. მადლობა. მადლობა, ბატონი ირაკლი გუბახიძე. მადლობა, მოგესალმებით კოლეგებო, დიდხანს არ შეგაწყენ თავს. მეც იგივე მინდა პრაქტიკულად გავიმეორო, რასაც საუბრობდა ბატონი მამუკა. ჩვენ მოვისმენთ არაერთი სპეკულაციური განცხადება და მოგებული განცხადება, მარტიდან მოყოლებული, არა მარტო ამ კანონთან დაკავშირებით თავის დროს, არამედ მარტიდან მოყოლებული, როდესაც მიიღებოდა სხვადასხვა ტიპის ზომები პანდემიასთან საბრძოლოდ. თქვენ გახსოვთ, რომ კრიტიკის ქვეშ იყო, ოპოზიციის კრიტიკის ქვეშ აბსოლუტურად ყველა ზომა, რომელიც იქა მიიღებული პანდემიის წინააღმდეგ, და ბოლოს როგორც გაირკვა, თითოეული ზომა აღმოჩნდა არა მარტო ეფექტიანი, არამედ აუცილებელიც იმისათვის, რომ ჩვენ მიგვეხსიე იმ შედეგისთვის, რასაც მივახციეთ. ეს შედეგი არის ის, რომ საქართველო დღეს არის ერთგვარი მწვანე კუნძული, როგორც რეგიონში, ასევე ევროპაში და მსოფლიო მასშტაბითაც კი ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, ასე ვთქვათ, მონაცემები პანდემიასთან ბრძოლის კუთხით. რა თქმა უნდა, ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია შევინარჩუნოთ ეს მიღწეული შედეგი. ამისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი მინიმალური შეზღუდვების ძალაში დატოვება, რომელსაც ითვალისწინებს ის კანონი, რომელსაც ჩვენ დღეს
ვშელობთ. რა თქმა უნდა, საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება ეს არის უკიდურესი ზომა. ნებისმიერი ეპიდემიის შემთხვევაში ბუნებრივი არ ცხადდება საგანგებო მდგომარეობა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ არ გამოვაცხადოთ საგანგებო მდგომარეობა, შესაბამისად მათ შორის საფრთხის ქვეშ არ დავაყენოთ ის არჩევნები, რომელიც უნდა ჩატარდეს 31 ოქტომბერს და შედარებით რბილი ზომებით, რომელსაც ითვალისწინებს ეს კანონი, ჩვენ შეგვიძლია განვაგრძელოთ პანდემიასთან ეფექტური ბრძოლა და შევინარჩუნოთ ის ვითარება, რომელიც დღესაც არის ჩამოყალიბებული. მეც მინდა გავიხსენო აბსოლუტურად სპეკულაციური განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში მყარდებოდა თურმე დიქტატურა 15 ივლისამდე იმ კანონით, რომელიც მივიღეთ, რაც არის სრული ნონსენსი და სრული აბსურდი. თქვენ ნახეთ, რომ 15 ივლისამდე არავითარი დიქტატურა საქართველოში არ დამყარდა. უფრო მეტიც, შეგახსენებთ, რომ ვერავინ ვერ ახსენებს ვერც ერთ შემთხვევას, ერთ შემთხვევასაც კი, სადაც ამ კანონის საფუძველზე ვინმე ადამიანის ძირითადი უფლება არა კონსტიტუციურად შეიზღუდა. ასეთი არც ერთი შემთხვევა არ არსებობს, ყველა შეზღუდვა იყო აბსოლუტურად რაციონალური და აუცილებელი იმისათვის, რომ ჩვენ მიგვეღწია ამ კანონით დადგენილი შეზღუდვის ლეგიტიმური მიზნისთვის. შესაბამისად, ამ კანონის მოქმედების ვადის გაგრძელება არ შეიცავს ბუნებრივი არავითარ რისკებს, ამაზე საუბარიც ზედმეტია, მათ შორის ადამიანის უფლებების შეზღუდვის, არაკონსტიტუციური შეზღუდვის კუთხით, და მეორე მხრივ ამ კანონის მიღება, ვადის გაგრძელება არის აუცილებელი იმისათვის, რომ ჩვენ ეფექტიანად განვაგრძოთ აქამდე ეფექტიანად წარმოებული ბრძოლა პანდემიის წინააღმდეგ. დიდი მადლობა. მადლობა. გადავდივართ ფრაქციების გამოსვლებზე. სამწუთიანით. ქალბატონ ლელა ქებურიას ჩაუხდეთ მიკროფონი. ბატონ დიმიტრი, თქვენ რომ გულებლყოფთ პარლამენტის როლს და საკუთარ როლსაც ამ პარლამენტში და ხან ამბოხებულის მანტიას ირგებთ და შემდეგ ამ სახით ცდილობთ ხალხის მთავარი მონაპოვარის გაუქმებას და ხან თქვენი უფლებამოსილების შესრულებისას მხოლოდ ის მიგაჩნიათ მთავარ დამსახურებლად, რომ შიგადაში ოსტატურად წაუსნიკერსებთ, ეს არის უბრალოდ ჩვენი შეფასება. ხოლო ჩვენი შეკითხვის არსი არის აბსოლუტურად სხვა. ჩვენი შეკითხვა მდგომარეობს იმაში, თუ რაში გამოიყენეთ ეს კონკრეტული შეზღუდვები იმ ხნის განმავლობაში და რაში უნდა გამოიყენოთ მომავალში. ეს არის შეკითხვის არსი და მე აბსოლუტურად არ მაკმაყოფილებს თქვენი პასუხი იმასთან დაკავშირებით, რომ ორი კვირის უკან თურმე პრემიერი იყო და რაღაც შეკითხვებზე ამომწურავად გაგვცა პასუხი. დიახ, ბატონ დიმიტრი, რაღაც მომენტში სწორად გახსოვთ, წყალმომარაგებას ეხებოდა ჩემი შეკითხვა, მაგრამ არ ეხებოდა აბსოლუტურად სკოლებს და მაშინაც თქვენმა პრემიერმა საკმაოდ გაღიზიანებით მიპასუხა კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროექტის ვერ შესრულებაზე და ზუსტად ორ დღეში აუდიტმა დადო დასკვნა, სადაც აშკარად მიუთითა კონკრეტულ ინფრასტრუქტურულ პროექტზე კონკრეტულ კანონდარღვებებს და უფრო მეტიც თქვა, 9 მილიონით იზარალა სახელმწიფომ ამ პროექტის დროულად ვერ შესრულების გამო. როდესაც ხათუნა გოგორიშვილი გეკითხებოდა სამართლებრივი აქტების ხელმისაწვდომობაზე, პასუხად რამოდენიმე სამინისტროს რეგულაცია მოიყვანეთ მაგალითად და მე ერთი თვალხილული მაგალითი მახსენდება, დიახ, სწორედ იუსტიციის მინისტრმა ნოტარიული საქმიანობის შეზღუდვა პანდემიის პირობებში გამოიყენა იმისთვის, რომ ბაჩანა შენგელიასვე შეეჩერებინა უფლება მოსილება და შემდეგ ორ დღეში საოცრება დაამატა თურმე მისი სოციალურ ქსელში აქტივობა შეიძლება იქნეს გამოყენებული მისი უფლება მოსილების შესაჩერებლად. და აქ თქვენ საუბრობდით, ბატონ მამუკა და ბატონო ირაკლი, იმაზე, რომ თურმე ამ პერიოდში არ მომხდარა დიქტატურისკენ ნაბიჯების გადადგმა და იქნებ რაიმე უფრო თვალხილული მაგალითი მომიყვანოთ მსგავსი ფაქტისა უფრო. დიახ, დიქტატურისკენ გადადგმული ნაბიჯი არის ის, როდესაც ადამიანს თავისი სოციალურ ქსელში აქტიურობის გამო უჩერებენ სამსახურეობრივ მოვალეობას და აქ ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე, სანამ ოპოზიციას ამუნათებს ხალხზე ზრუნვის სახელით, იქნებ იმაზე შეწუხდეს, რომ თქვენი პატივცემული ქალბატონი მინისტრი სასამართლო გადაწყვეტილებას არ ასრულებს. გადავდივართ ფრაქციების გამოსვლაზე. ფრაქცია პატრიოტთა ალიანსი სოციალ-დემოკრატები, ქალბატონი ირმა ინაშვილი.
გავწნარდეთ. დავწნარდეთ, გისმენთ ქალბატონებმა. მიშა, რაღაცა გეშლება შენ და პირველად არ გეშლება. პირველად არ გეშლება. დღეს მნიშვნელოვან თემაზე გვიწევს ჩვენ საუბარი და მე ჩვენი პოზიცია დავაფიქსირე წინა განხილვების დროს, დავაფიქსირეთ ასევე ჩვენი პოზიცია პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრის დროს და დღესაც მინდა დავაფიქსირო ჩვენი პოზიცია, რომ ჩვენი ფრაქცია არ უჭერთ მხარს ამ ცვლილებებს. არა იმიტომ, რომ ჩვენ არ ვზრუნავთ ადამიანების სიცოცხლესა და ჯანმრთელობაზე, არამედ ჩვენ მიგვაჩნია, რომ საერთოდ პარლამენტმა გამოუსწორებელი შეცდომა დაუშვა და დიახ, ეს ანტიკონსტიტუციური ცვლილებები იყო, რასაც პარლამენტმა მხარი დაუჭირა, როდესაც მისი უფლებების დელეგირება მოახდინა მთავრობაზე. და მე ვერცერთი ქვეყნის პარლამენტის მაგალითზე ვერ მოვიძიე მსგავსი პრეცედენტი. თუმცა აქ ბევრი შეკითხვა იყო დასმული დიქტატურასთან დაკავშირებით. დიქტატურის, ავტოკრატიის და კიდე სხვა ტიპის საფრთხეები რომ არსებობს, ამაზე ღიად მიანიშნა გაერომაც ევროსაბჭომ, ევროკავშირმა და სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა 500-ზე მეტი მეცნიერის, მათ შორის 13 ნობელის პრემიის ლაურეატია საჯარო წერილი, საჯარო განცხადება, სადაც პირდაპირ საუბრობენ იმაზე, რომ მსოფლიოს მთავრობებმა არ გამოიყენონ პანდემია იმისათვის, რომ მოახდინონ ძალაუფლების უზურპაციას. და ეს ხალხი, ეს სტრუქტურები, ეს ორგანიზაციები ამ საფრთხეს ხედავენ და ამ რისკებს ხედავენ და ამის თაობაზე არაერთი განცხადება გავრცელდა. და მეც გეტყვით ამ საჯარო წერილში, რომელიც მე ვახსენე, ლაპარაკი იმაზეცა, რომ ხდება ძალაუფლებების უზურპაციის მცდელობა, ტყდება ხიდები საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებებს შორის და პანდემია, დიახ, სწორედ პანდემია ის თემა, რომელსაც იყენებენ სხვადასხვა ქვეყნების ხელისუფლებები, ან მცდელობა აქვთ გამოიყენონ. და ჩვენი მოვალეობა და ჩვენი კომპეტენცია იმაში კი არ მდგომარეობს, რომ ტაში გიკრათ და მუდმივი შექების რეჟიმში იყოთ და არავითარი კრიტიკა არ ისმოდეს თქვენს მიმართ. ჩვენი ფუნქცია მდგომარეობს იმაში, რომ ღიად მიგანიშნოთ, როდესაც არ გვევთ კონსტიტუციას, გითხრათ, რომ არ გვევთ. როდესაც ხდება ამ ზომების გახანგრძლივება, კიდევ მინდა გაგახსენოთ, რომ ადამიანის ჯანმრთელობაზე და სიცოცხლეზე ზრუნვა, ეს არის ერთი და აქ ყველა თან ხვდებით, რომ ეს არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი, მაგრამ ადამიანებს სიღარიბისგან როგორ იცავთ? აი მე ამ კითხვაზე ვერ მოვისმინე პასუხი, სხვა შორის ვერც პრემიერ-მინისტრის გამოსვლიდან, რომელიც რამდენჯერმე იყო მოსული პარლამენტში. იმიტომ რომ არის ბევრი საკითხი, ვითომ უმნიშვნელო, მაგალითად დისტანციური სწავლება სკოლებში. და რამდენ ბავშვს არა აქვს კომპიუტერი და რამდენ ბავშვს არა აქვს ინტერნეტი. მაგალითად ის, რომ ჰიგიენის წესები უნდა დაიცვან. და რამდენ არა აქვს საპონი. და რამდენ არა აქვს ნიღაბი, ან ვერ ყიდულობს ამ ნიღაბს. 11 შვილიანი ოჯახი იყო გუშინ ჩემთან სტუმრად. მოდით, აბა იყიდეთ 11 ნიღაბი, დღეში რამდენჯერმე უნდა გამოიცვალოს? ანუ აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ თქვენ ხშირად უმრავლესობის წარმომადგენლები ოპოზიციას ადანაშაულებთ, თითქოს ადამიანების სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე არ ზრუნავს და არ ფიქრობს ოპოზიცია, და მეტიც აბსოლუტურად აბსურდული კომენტარები მესმის, თითქოს ოპოზიციის ინტერესში შედის არჩევნების ჩავარდნა, რაღაც საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება უდრო დროს და ასე შემდეგ. გარწმუნებთ, რომ ასე არ არის. იმაშიც გარწმუნებთ, რომ თქვენზე არანაკლებად წუხვართ ჩვენი საზოგადოების და მოქალაქეების ჯანმრთელობაზე, მაგრამ ჩვენ ასევე გვაწუხებს ის, რომ პარლამენტი არ გვევს კონსტიტუციას და დაარღვიეთ კონსტიტუცია და მიიღეთ ანტიკონსტიტუციური ცვლილებები. და ეხლა 15 ივლისამდე ვადა რაც იყო და კიდე რო გრძელდება, ჩვენ შევდივართ კონსტიტუციის დარღვევის შემდგომ ფაზაში. აი აქ არ მოგყვებით ჩვენ თქვენ.
კონკრეტულად ჩვენ ფრაქციაზე ვლაპარაკობ ეხლა სხვებმა თავის სახელით ვლაპარაკობ. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ახსენეთ რამდენჯერმე. მეგობრებო, ჩვენ არა ვართ მოწყვეტილი საინფორმაციო სივრცეს და მე მგონი ყველას კარგად უნდა ესმოდეს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ირგვლივ არის ბევრი კითხვა. სერიოზული კითხვები ამ ორგანიზაციის კომპეტენციასთან დაკავშირებით, ამ ორგანიზაციის ნაბიჯებთან დაკავშირებით და საკმაოდ დისკრედიტებულია დღეს ეს ორგანიზაცია. და არ ამგონია ახლა მხოლოდ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციების რეკომენდაციებით ხელმძღვანელობა იყოს უმნიშვნელოვანესი ჩვენთვის. ასევე მინდა მოგიწოდოთ, რომ როდესაც მეორე ტალღაზეა ლაპარაკი, გამოვიჩინოთ ადეკვატურობა და ზომიერება და მორიგჯერ ნუ შევაშინებთ და ისტერიკის რეჟიმში ნუ ვაცხოვრებთ ჩვენ საზოგადოებას. გავიარეთ ერთხელ უკვე ეს ისტერიკის რეჟიმი, როდესაც ყოველდღიურად გვაჩვენებდეთ კუბოებს და იყო ერთი ვაიუშველებელი და ვინც პანდემიას გადაურჩა, გულის ინფარქტით გარდაიცვალა. ამ ხალხს რას ეუბნევით, მათ ოჯახებს? ამიტომ ადამიანების სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე როცაა საუბარი, აქ ძალიან უნდა მოვზომოთ ყველამ თითოეული სიტყვა, უმრავლესობამაც და ოპოზიციის წარმომადგენლებაც. სიღარიბე იქნება ჩვენი მთავარი გამოწვევა. პანდემიაზე როცა ვსაუბრობთ და მეორე ტალღაზე, არანაკლებად მნიშვნელოვანი არის, როგორ აპირებს ხელისუფლება სიღარიბეს გაუმკლავდეს. სექტემბერ-ოქტომბერში ამ ქვეყანაში იქნება ისეთი მძიმე მდგომარეობა, რომ ყველას ერთად მოგვიწევს განსაკუთრებით ბავშვების სიცოცხლეზე ზრუნვა და ფიქრი და მოქმედება. და ამ პარლამენტს და თქვენს უმრავლესობას ვერანაირად ვერ შთავაგონე, ვერანაირად ვერ გაგხადეთ ჩემი თანამოაზრე და მოკავშირე იმაში, რომ მოგვესწრო და სკოლებში ბავშვთა კვება უფასო გამხდარიყო დაწყებით კლასებში მაინც. და რაღაცა მაინც გაგვეკეთებინა ამ ბავშვებისთვის, რომ ისევ ნისიების რეული არ იყოს და ისევ ეს ბავშვები შიმშილისგან ცუდათ არ ხდებოდნენ გაკვეთილებზე. აი ეს არის რისი თქმაც მე მინდა. და პანდემიის თემა კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ყველა საერთაშორისო ორგანიზაციისთვის. რა თქმა უნდა კავშირშია ვუბრუნდები ისევ დიქტატურის და ავტოკრატიის თემებთან. გადაბმულია ეს თემები ერთმანეთთან. ხედავს ამ საფრთხეს, ამ საშიშროებას, როგორც გაერო, ისე ევროსაბჭო, ევროკავშირი და უამრავი ადამიანი მსოფლიოში. ჩვენც ხედავთ ამ საფრთხეს, ჩვენც გვაქვს ბევრი შეკითხვა და რატომ უნდა გამოვრიცხოთ, რომ ან ქართული ოცნების ხელისუფლება არ გამოიყენებს პანდემიას არჩევნების დროს? მე ამას არ გამოვრიცხავ. ამას არ გამოვრიცხავ კი არა, პირდაპირ ხედავ რაგველის წინ, როგორი საარჩევნო პროცესი. ამ არჩევნებში გამომდინარე მოსახლეობის უკიდურესი სიღატაკიდან მოსყიდვის ფაქტები უპრეცედენტო იქნება. აი მასობრივი მოსყიდვის ფაქტების მომსწრენი გავხდებით ჩვენ. ყველა მხრიდან, არ ვამბობ მარტო უმრავლესობაზე. ამიტომ ბევრი გამოწვევაა, ბევრი საფრთხეა, ბევრი რისკია. ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარედან და ჩვენ ახლა იმაზე კი არ უნდა ვიფიქროთ, რომ რამენაირად დასუსტდეს პარლამენტი და ბარემ რა საჭიროა პარლამენტი, ყველა უფლებები მთავრობას გადავცეთ მაშინ და წავიდეთ სახლში და მთავრობა მიიღოს კანონები. ერთხელ თუ მოხდება დარღვევა კონსტიტუციის კანონის მიმართებაში კონსტიტუციასთან, ამას არ მოყვება კარგი შედეგი. და კარგი შედეგი რომ არ მოყვება, ამას ჩვენ ნახავთ კიდე წინ. ამიტომ ჩვენ აი ამ მოძრაობაში და ამ მიმართულებაში ვერ წამოყვებით უმრავლესობას. კიდევ ერთხელ უსვამ ხარს, ჩვენ ამ ცვლილებებს ხარს არ უჭერთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მთავარი გამოწვევა არჩევნები არ არის. მთავარი გამოწვევა ის იქნება სექტემბერ-ოქტომბერში ჩვენ გაღატაკებულ თანამემამულეებს როგორ დავეხმაროთ და ფიზიკურად როგორ გადავარჩინოთ ეს ადამიანები. განსაკუთრებით ხას უსვამ ბავშვები. წუხვა რომ ვერ მოახერხეთ ამ პარლამენტში 4 წლის მანძილზე ელემენტარულად ისეთი კანონპროექტის მიღება, რომლებიც აი ამ სოციალურად დაუცველი ბავშვების
სიცოცხლეს და ჯანმრთელობას დაეხმარებოდა. ფიზიკურ გადარჩენაზე ვლაპარაკობ ახლა. ათასობით ბავშვი არის შიმშილის საფრთხის წინაშე ამ ქვეყანაში. მადლობთ. მადლობა. შემდეგი თავიდან იქნება ქალბატონი მარიამ ჯაში, ფრაქცია დამოუკიდებელი დეპუტატები, შემდგომ თქვენ ბატონო ზურაბ, თუმცა მანამდე მინდა გთხოვოთ ვადის გაგრძელება. შესვენების გარეშე ვიმუშაოთ, შესვენება თუ საჭირო გახდება, სადა მოგვიანებით გამოვაცხადოთ. მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმები ჩვენ საზოგადოებას. დამოუკიდებელი დეპუტატების ფრაქციის დაფუძნების დღიდან და ჩვენი ახლად შექმნილი ოპოზიციური პარტიის, ჩვენი საქართველოს სოლიდარობის ალიანსის დაფუძნების დღიდან ჩვენი მთავარი მესიჯი გახლავთ, რომ ჩვენ ყოველთვის ვიდგებით სახელმწიფო ინტერესების დასაცავად. სწორედ ამიტომ, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ ვართ ოპოზიციური პოლიტიკური ფრაქცია და ახლად შექმნილი პარტია, ჩვენ დაუჭირეთ მხარი საკონსტიტუციო ცვლილებებს, რადგან ეს იყო საქართველოს სახელმწიფო ინტერესებისთვის, როგორც ქვეყნის შიგნით პოლიტიკური პროცესის დაძაბულობის თავიდან ასაცილებლად, ასევე საერთაშორისო ასპარესზე საქართველოს სახელმწიფო ინტერესების განსამტკიცებლად უაღრესად მნიშვნელოვანი. მერწმუნეთ, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება დღესაც და მომავალ პარლამენტშიც ჩვენი გუნდის მხრიდან იქნება მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. ამიტომ ნუ გაგაკვირვებთ ჩვენი პოზიცია, თუ კი ჩვენ ვერ დაუჭერთ მხარს იმ კანონპროექტს, რომელიც აზიანებს სახელმწიფოს, აზიანებს ხელისუფლების გადანაწილების ბალანსის პრინციპებს. Და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ყველაზე ჰუმანური, ჩემთვის ყველაზე მშობლიური დარგი, ჯანდაცვა ხდება ავტორიტარიზმისკენ გადასადგმელი ნაბიჯვის საფუძველი. ჩვენ საგანგებო ვითარების დამტკიცების დროს პირველ ეტაპზე და ჩვენი ფრაქციის დიდმა ნაწილმა მეორე ეტაპზე ასევე მხარი დაუჭირეთ, რადგან საზოგადოებრივი ჯანდაცვის ინტერესებიდან, ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობის ინტერესებიდან გამომდინარე აღნიშნული გადაწყვეტილება იყო უაღრესად მნიშვნელოვანი, მიუხედავად იმისა, რომ პრემიერ-მინისტრმა და მთავრობამ არ ჩათვალეს აუცილებლად საპარლამენტო რესპუბლიკაში, რომ ანგარიშით წარბდგარიყვნენ საქართველოს პარლამენტის წინაშე. ეს გადაწყვეტილება, ეს კანონპროექტი აკნინებს პარლამენტის როლს საქართველოში, საპარლამენტო რესპუბლიკის მოცემულობაში. თუ კი ჩვენ უარს ვამბობთ საპარლამენტო რესპუბლიკაში, მაშინ ეს სხვა საკითხია და აღნიშნული პასუხისმგებლობა სრულად უნდა გაიზიაროს იმ გუნდმა, რომელმაც წარმოადგინა აღნიშნული ინიციატივა. ჩვენ მზად ვართ სექტემბერში შევიკრიბოთ, თუ კი ქვორუმის პრობლემა გექნებათ. ჩვენ ვუზრუნველყოფთ ქვორუმს, ხარდაჭერა ბუნებრივია ჩვენი ფრაქციის ვერ ექნება ამ ინიციატივას, რადგან ეწინააღმდეგება საქართველოში საპარლამენტო რესპუბლიკის პრინციპებს და არის არამართებული, დამაზიანებელი საქართველოში დემოკრატიის გამტკიცების პროცესში. და ამდენად გთავაზობთ, გასაგებია, რომ თქვენი ინტერესი, მართველი გუნდის ინტერესი არის აღნიშნული კანონპროექტის ბოლომდე გაყვანა. ხმებიც გაქვთ საკმარისი, მაგრამ უფრო თანმიმდევრული და უფრო ლოგიკური რომ იყოს ეს გადაწყვეტილება, თუ კი აგრძელებთ, გააგრძელეთ საშემოდგომო სესიამდე, ან წლის ბოლომდე გაგრძელებით, ნუ დაუსვამთ კითხვის ნიშნებს თქვენივე მართველი გუნდის პოზიციას დემოკრატიულ მართველობასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად ალოგიკურია გადაწყვეტილება, რომ მეათე მოწვევის პარლამენტის მიერ მისაღებ გადაწყვეტილებაში დღეს ხდებოდეს წლის ბოლომდე აღნიშნული რეჟიმის, ესე ვთქვათ, საგანგებო ვითარების გამოცხადებაზე, პრაქტიკულად მთავრობისთვის ჭარბი ხელისუფლების გადაცემაზე მსჯელობა, მითუმეტეს წინასაარჩევნო პერიოდში. ეს არის არამხოლოდ კონსტიტუციასთან არათანმიმდევრული და დამაზიანებელი, არამედ სერიოზული კითხვის ნიშნების გამჩენი წინასაარჩევნო პერიოდში შესაძლო მანიპულაციებთან დაკავშირებით. წინა გამოსვლებში არაერთხელ მითქვამს, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა უკვე აკვირდება
კორონავირუსის პანდემიის ფონზე, რომელი სახელმწიფოები არიან დემოკრატიულად მოაზროვნე და ხდება დაკვირვება ავტორიტარიზმისკენ გადასადგმელი ნაბიჯების ძალიან ვთქვათ აქტიურად და სამწუხაროდ ამ გადაწყვეტილებით საქართველო ნამდვილად ვერ მოხვდება საუკეთესო პრაქტიკაში. რაც შეეხება ჯანდაცვის კუთხით განსახორციელებელ ნაბიჯებს, მე ვიყავი აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ ჩვენ პანდემიას ძალიან კარგად გავართვებდით თავს, რადგან 30 წლის მანძილზე თუ კი საქართველოში შექმნილა რაიმე პოზიტიური და ძლიერი, ეს იყო სწორედ გადამდებ დაავადებათა პრევენციის და მართვის შესაძლებლობები. 2012 წლის პერიოდში გაგახსენებთ, რომ საკმაოდ შესუსტებული დაგხვდა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი და მე მქონდა პატივი, რომ სწორედ ბატონი ამირან გამყრელიძის დაბრუნებით დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში და ლუგარის ლაბორატორიის გადმოყვანით დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დაქვემდებარების ქვეშ ჩვენ სწორედ შევქმნით ის ბაზისი, რომელმაც უზრუნველყო კორონავირუსთან ძალიან ძლიერი გამკლავების შესაძლებლობები. ამდენად, ყველა სამედიცინო თვალსაზრისით და საზოგადოებრივი ჯანდაცვის თვალსაზრისით გამართლებულ ნაბიჯში მიგულეთ თანამოაზრეთ, მაგრამ მე ვერასდროს გავხდები თანამოაზრე ანტიკონსტიტუციური კანონის, რომელიც აზიანებს სახელმწიფოს, აზიანებს საპარლამენტო რესპუბლიკის პრინციპებს და ასევე მოგიწოდებთ, რომ კიდევ ერთხელ დაუკვირდეთ თქვენს გადაწყვეტილებას, ნუ ავნებთ ქვეყანას ამ გადაწყვეტილებით. მადლობთ. ფრაქციის სახელი